თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელის გიორგი ბაჩიაშვილის საქმის არსებითი განხილვა 8 აპრილს ჩაინიშნა. ცოტა ხნის წინ დასრულდა წინასასამართლოს ხდომა, რომელსაც თავად ბრალდებულიც ესწრებოდა. საქმე ეხება ბაჩიაშვილის წინააღმდეგ ბიძინა ივანიშვილის სარჩელს, რომელიც მას ფულის ბიტკოინებში დაბანდებასაც ედავება. ცნობილი გახდა, რომ საქმეში დევს ივანიშვილ ბაჩიაშვილის აუდიოჩანაწერიც, გამოკითხვაზეა დაბარებული თავად ივანიშვილიც. გიორგი ბაჩიაშვილი წარდგენილ ბრალდებაში თავს დამნაშავედ არც ამბობს, რომ პროკურატურამ ბოლო 9 თვის განმავლობაში მის წინააღმდეგ ვერც ერთი მტკიცებულება ვერ წარადგინა და ამიტომ საქმე უნდა შეწყდეს. დია მამისეიშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და დღევანდელი პროცესის შესახებ ისაუბრებს. გისმენდეა. დღეს დაცვის მხარეს ნამდვილად ჰქონდა მოლოდინი, რომ წარმოება საქმის შეწყდებოდა და არსებითად განსახილველად საქმე აღარ გადაეცემოდა საქალაქო სასამართლოს, თუმცა გიორგი ბაჩიაშვილის მოლოდინი არ გამართლდა, თუმცა ბევრი ძალიან საინტერესო რამ გავიგეთ იმ საქმის შესახებ, რომელსაც ჰქვია ივანიშვილი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ. ირკვევა, რომ საქმეში მტკიცებულების სახით არსებობს აუდიო ჩანაწერი, რომელიც შედგა საუბარი, რომელიც შედგა ბიძინა ივანიშვილსა და გიორგი ბაჩიაშვილს შორის და დაცვის მხარის მტკიცებით ეს არის მთავარი მტკიცებულება, რომელიც იქნება საქმის მასალებში და რომელიც თავდაყირა დააყენებს იმ საქმეს, რომელშიც მომჩივანიც, დაზარალებულიც და მთავარი მოწმეც არის სწორედ ქართველი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. რაც შეეხება თავად ამ საქმის დეტალებს, თუ ბიძინა ივანიშვილს დავუჯერებთ, მისი კუთვნილი თანხა მითვისა დიდი ოდენობით, დაახლოებით საუბარია 39 მილიონ დოლარზე მეტი ოდენობის თანხაზე გიორგი ბაჩიაშვილმა, რომელიც თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი იყო. სხვათა შორის იმ თანაინვესტირების ფონდის, რომელიც თავად ბიძინა ივანიშვილმა დააფუძნა, 8 წლის შემდგომ გაახსენდა აღნიშნული შესახები ივანიშვილს და უჩივლა გიორგი ბაჩიაშვილს და ახლა ედავება, რომ მისი კუთვნილი თანხები მან მითვისა დღეს წინასასამართლოს ხდომა შედგა, რომელზეც მტკიცებულებათა ნუსხა წარმოადგინა დაცვისა და სახელმწიფო ბრალდების მხარეებმა და ამის შემდგომ უკვე მტკიცებულებების დასაშვებობაზე იმსჩელეს, თუმცა პრინციპში მთავარი ამბავი დღევანდელი დღის ნამდვილად იყო აუდიო ჩანაწერი, რომელიც ცვლის მთლიანად საქმის მიმართულებას და ძალიან საინტერესოა, როგორი იქნება შინაარსი, რაც ასევე გასათვალისწინებელია. ახლა სახელმწიფო ბრალდება უტარებს ექსპერტიზას ამ აუდიო ჩანაწერს, საუბარს ბიძინა ივანიშვილსა და გიორგი ბაჩიაშვილს შორის, ვინაიდან ავთენტიკურობასთან დაკავშირებით საქმის პროკურორს და სახელმწიფო ბრალდებას აქვს კითხვის ნიშნები. დაცვის მხარეც თავის მხრივ საერთაშორისო ექსპერტიზას ამ ჩანაწერს უტარებს და ამბობენ, რომ ეს არის ერთგვარი თავის დაზღვევა სახელმწიფო ბრალდებისგან, რომ მანიპულაციების სივრცე არ ქონდეს პროკურატურას, თორემ დარწმუნებულები არიან და პირდაპირ ამბობენ, რომ ეს საუბარი ნამდვილად შედგა ივანიშვილსა და ბაჩიაშვილს შორის. გარდა ამ მტკიცებულებისა, რომელიც საქმის მასალებში დევს, ძალიან საინტერესოა ის, რომ დღეს გავიგეთ, რომ ბიძინა ივანიშვილი მოვა საქალაქო სასამართლოში და ის ეცდება, რომ გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ ჩვენება მისცეს და დაამტკიცოს, რომ მისი კუთვნილი თანხები ნამდვილად თანაინვესტირების ფონდის ყოფილმა ხელმძღვანელმა გიორგი ბაჩიაშვილმა მიითვისა. რა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ამ საქმის, ის ეგრეთ წოდებული დანაშაული, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ედავება გიორგი ბაჩიაშვილს, თარიღდება 2017 წლით და რატომღაც ოლიგარქ ივანიშვილს მხოლოდ 2023 წელს მოუნდა, რომ ეჩივლა გიორგი ბაჩიაშვილისთვის და დაედანაშაულებინა ის მისი ფულის მითვისებაში. ძალიან საინტერესოა ისიც, რომ მას შემდგომ, რაც საქალაქო სასამართლოში შევიდა სარჩელი, წინა სასამართლოს ხდომა 4-ჯერ გადაიდო ბოლო 1 წლის განმავლობაში და შედგა მხოლოდ და მხოლოდ. დღეს დაცვის მხარეს აქვს ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები,
უნდა ითქვას, რომ ამ საქმეში გიორგი ბაჩიაშვილის თანაინვესტირების ფონდის ყოფილ ხელმძღვანელს იცავენ როგორც ქართველი, ასევე უცხოელი იურისტები. ამბობენ, რომ მტკიცებულებები საკმარისი აქვთ არა მხოლოდ იმისთვის, რომ გამართლდეს გიორგი ბაჩიაშვილი, საკმარისი ჰქონდათ იმისთვისაც, რომ დღეს წარმოება შეწყვეტილიყო, რადგან სახელმწიფო ბრალდებამ ვერანაირად ვერ დაასაბუთა, რომ ამ საქმეში არსებობს დანაშაულის ნიშნები, თუმცა ბუნებრივია განსხვავებულია სახელმწიფო ბრალდების პოზიცია, სადაც ამტკიცებენ, რომ მათ მოიპოვეს მტკიცებები, საიდანაც ჩანს, რომ ბიძინა ივანიშვილს გიორგი ბაჩიაშვილმა ნამდვილად მოპარა ფული და მიითვისა ოლიგარქის კუთვნილი თანხები. ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან საინტერესო გაგრძელება იქნება ამ პროცესს. რასაკვირველია, წინ სასამართლოს ხდომის დასრულების შემდგომ მხარეებმა უკვე გააკეთეს კომენტარი და პირველი გამოხმაურებებიც მოვისმინეთ. მათ შორის ლაკონური განცხადება გააკეთა გიორგი ბაჩიაშვილმაც. ის გამოეხმაურა პროკურორის ნათქვამს, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო ბრალდებამ დაადასტურა, რომ ბიძინა ივანიშვილს საქალაქო სასამართლოში ამ საქმეზე მოუწევს მოსვლა და გამოკითხვა. დაცვის მხარეს ეს მოლოდინი არ აქვს, რომ ქართველი ოლიგარქი გაბედავს მოსვლას და სასამართლოს წინაშე ჩვენების მიცემას, თუმცა ვნახოთ, ეს უკვე მომავლის საკითხია. თუმცა განსაკუთრებული იყო ის განცხადება, რომელიც მოვისმინეთ გიორგი ბაჩიაშვილის უცხოელი ადვოკატის მხრიდან, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ სასამართლო ემსახურება ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს, გამოძიებაც და სასამართლოც არის მიკერძოებული და დღესაც ის გადაწყვეტილება მიიღოს საქმის არსებით განხილვასთან დაკავშირებით მოსამართლემ, რომელიც შედიოდა ქართველი ოლიგარქის ინტერესებში. დღეს ქართული მართსაჯულებისთვის არის მორიგი ძალიან ძიმე და სამარცხვინო დღე, იმიტომ რომ გრძელდება ის უსამართლო პროცესი, რომელიც დაიწყო ერთი წლის წინათ და რომელსაც საფუძვლად უდევს მხოლოდ ერთადერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის ზეპირი ჩვენება. ეს არის სამარცხვინო ქართული სამართლის სისტემისთვის და არცერთ ცივილიზებულ ქვეყანაში, არცერთ დასავლურ ქვეყანაში მსგავსი საქმე არც იქნებოდა მიღებული განხილვაზე. არსებითი განხილვის დროს, როდესაც ჩვენ გადავალთ მტკიცებულებების გამოკვლევაზე, გამოქვეყნებული იქნება სრულად ეს აუდიო ჩანაწერი და შესაბამისად ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. რატომ დანიშნა დაცვის მხარემ ექსპერტიზას საზღვარგარეთ? იმის გამო, რომ საქართველოში არსებულმა ყველაზე დიდმა საექსპერტო ბიურომ განაცხადა, რომ ექსპერტიზის ჩატარებასთან დაკავშირებით მათ გააჩნდათ პრობლემები, იძულებული გახდით, რომ დაგვენიშნა ეს ექსპერტიზა ქვეყნის მიღმა ევროპაში. ის გახლავთ დაზარალებულად ცნობილი საქმეში, შესაბამისად ის არის ძირითადი მოწმე, დაზარალებული პროცესზე იკითხება მოწმის სახით და თუ კი შესაბამისად ეს განხილვები გაგრძელდება, ის ჩვენებას მისცემს. დადასტურებულია ეს კანონგათვალისწინებული სტანდარტით, რომ ეს დანაშაული ჩაიდინა ბრალდებულმა გიორგი ბაჩიაშვილმა. აი ამ მტკიცებულებით, რომლებიც არის უამრავი და ზედმეტად მაღალი ხარისხი დადასტურებს. დაცვის მხარე თუ არ თვლის, რომ ასე ვთქვათ, კითხვები არსებობს მის ავთენტურობაზე, მაშინ რატო დანიშნა თავად ექსპერტიზა? ეს ერთი. მეორე, თვითონაც არ ამახვილებს შინაარსზე და დაშვებაც რო გავაკეთოთ, რომ რაც ფორმით ეს ავთენტური არის, ეს შინაარსი პირიქით ბრალდების ყველა კომპონენტის გამომყარებელი არის. აბსოლუტურად ყველა პირი დაიკითხება, რომელიც მითითებულია ეს სასამართლოში და საქმეთა სიაში და თქვენ მოისმინეთ, ეს საჯარო იყო, დაიკითხება იმ წესებით. კი ბატონო, არის დაზარალებული და საქმეთა სიაში. შესაბამისად, ყველა პირი დაიკითხება იმ საერთო წესების დაცვით, როგორც ხდება სასამართლოში დაკითხვა. მინდა გითხრათ, რომ მე 45 წელი არაც იურისტი ვარ და რაც აქ ვნახე დღეს, ამის შერცხვებოდა ზიმბაბვეში, უგანდაში და მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. მე არ ამგონია, რომ არსებობდეს ქვეყანა, რომელიც ამ სპექტაკლს დაუშვებდა. ამას სულტანატი ქვია და არა დემოკრატია. რაც დღეს ვნახეთ, ეს არის საშინელება. ამ ქვეყანას არ ექნება მომავალი, თუ ივანიშვილი გააგრძელებს ასეთი ადამიანების გასამართლებას. დროა ქართველებმა გაიღვიძონ და მიხვდნენ, რომ დრო იწურება. ეს არის სამარცხვინო. რომ შევაჯამოთ დაცვის მხარის პოზიცია, გიორგი ბაჩიაშვილის ადვოკატები და თავად ბაჩიაშვილიც ამბობენ, რომ ეს იყო არა ინვესტიცია ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, არამედ სესხი, რომელიც გასცა ბანკმა ქართულ გიორგი ბაჩიაშვილისთვის და თანხა, რომელიც უკან დააბრუნა გიორგი ბაჩიაშვილმა. შესაბამისად არანაირ მითვისებას ადგილი არ ჰქონია ბაჩიაშვილისთვის, გაუგებარია, რაში დასჭირდა ახლა ივანიშვილს ჩივილი და სამართლებრივი საქმის წარმოების დაწყება. ნებისმიერ შემთხვევაში წინ სასამართლოს ხდომებია, სადაც გამოჩნდება, რომელი მხარის მტკიცებულებათა ერთობლიობა იქნება უფრო მყარი. 8 აპრილს პირველი არსებითი განხილვა გაიმართება ივანიშვილი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ საქმეზე. საინტერესოა ისიც, რა ისმის აუდიო ჩანაწერში საუბარში, რომელიც შედგა ივანიშვილსა და ბაჩიაშვილს შორის. და პრინციპში მთავარი კითხვა ის არის, როდის მოვა ბიძინა ივანიშვილი საქალაქო სასამართლოში ამ საქმეზე გამოსაკითხად და ნამდვილად ვიხილავთ თუ არა მას მოწმის სტატუსით ამ შენობაში.